ჩვენ გავაგრძელებთ ახლა საუბარს ერთ-ერთ ყველაზე პოპულარული დადებითი სიტყვაზე, მე და თამაში ზოცხა. Ну, ყველაზე ხშირად გამოყენებად გაყალბებაზე, რომელიც ინტენსიურად გამოიყენა ქართულმა უცნებამ ამ არჩევნებზე, მაგრამ რომელიც როგორც გითხარით, მე მგონი დიდად დამალვას არც აპირებდნენ, ეს კიდევ უფრო დამამცირებელი და შეურაცხყოფელია სწორედ ამ მომხრეებისთვის და ამ ხალხისთვის, რომელიც ახლა აქ დგას სწორედ ამას აპროტესტებს, რომ არც კი მალავენ, აი პირდაპირ ასე უნამუსოდ ღიად აყალბებენ შედეგებს. ბიულეტენები, რომლებიც უფრო ადრე გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში, ვიდრე ცესკომად გამოაქვეყნებდა, სრულიად გასაგები გახდა შემდეგ ცესკო, რატომ ვერ აქვეყნებდა საათების განმავლობაში და არ აქვეყნებდა ამ ბიულეტენებს. უამრავი შეცდომა აღმოჩნდა ამ საბოლოო ოქმებში და როდესაც ინტერნეტში გამოქვეყნდა კონკრეტული უბნებიდან შემოსული ოქმები, დაიწყო ცესკომ მათი გასწორება. დღესაც კი გრძელდებოდა ეს პროცესი, სპეციალურად იბარებდნენ კომისიის წევრებს და ხელით ასე ასწორებდნენ ამ ოქმებს და შემდეგ ხდებოდა მათი ატვირთვა და უკვე შესაბამისი შედეგების კორექტირება. მაგრამ წარმოიდგინეთ, ინტერნეტში ხომ ოპოზიციას იქნება თუ სხვა ადამიანებს, რომლებმაც გამოაქვეყნეს ეს ოქმები, ნაწილი ჩაუვარდა მხოლოდ დოკუმენტების ხელში. წარმოიდგინეთ, რეალურად რამდენია ასეთი დოკუმენტი და რამხელა პროცენტის გაყალბება შეძლო ქართულმა ოცნებამ და ამის შესახებ ორგანიზაციები წერენ კიდევაც მინიმუმ 4%-ია ასეთი მეთოდით გაყალბებული. თქვენ ახლა ნახავთ ლაშა კვესელაძის სიუჟეტს სწორედ ასეთი ოქმების შესახებ. ჩვენ შევადარეთ, როგორ იყო თავიდან ოქმი, როგორ გაასწორა შემდეგ ის ცესკომ, მაგრამ აღმოაჩინეთ ისეთი დოკუმენტებიც, რომლებიც მათ ვერ გაასწორეს და რაც მთავარია, მიაქციეთ ყურადღება, რომ გასწორებულ ოქმებში აღმოჩნდა, რომ შეცდომა და თანაც ყოველთვის მეტობისკენ არის რატომღაც ქართული ოცნების სასარგებლოდ ყოველთვის. არასდროს არ თუ ეშლება თქვათ ოპოზიციის მიმართულებით, ყოველთვის ისე რომ ოპოზიციას ხმები აკდება, მაგრამ როდესაც ძალიან ბევრი ხმა დაწერილი, ბევრად უფრო მეტი ვიდრე ამ მრჩეველი მივიდა უბანზე, ყოველთვის ეს ხდება ქართული ოცნების სასარგებლოდ. ხო, თუ დაიკარგება თქვათ ბიულეტენები, მაშინ აქ ყოველთვის დაზარალებული ოპოზიცია რჩება. ნეტავ რატომ? ნახეთ ლაშა კვესელაძის სიუჟეტი. წესია და მარტივი არითმეტიკაა. საარჩევნო უბანზე რამდენი ბიულეტენიც გაიცემა, დათვლილი ხმების ჯამიც იმდენივე უნდა იყოს და ყველაფერი შემაჯამებელ ოქმში, ჩაწერილი რიცხვებით უნდა დასტურდებოდეს. გუშინდელი არჩევნების ოქმები უკვე ცესკოს ვებგვერდზეა, რომლებსაც უკვე ბევრი ადამიანი ითვლის და სოციალური ქსელებიც ისეთი ოქმებით აჭრელდა, სადაც უბანზე მისული ამ მრჩევლების რაოდენობა დათვლილ ხმებს არ ემთხვევა, ხან ბევრით მეტია და ხან ბევრით ნაკლები. ეს ოქმები სამართლიანმა არჩევნებმა შეამოწმა და დაადგინა, რომ დისბალანსი უბნების დაახლოებით 8%-ზე დადგინდა. შედეგების შეჯამების პროცესში გამოკვეთილი ტენდენციის სახე ჰქონდა შემაჯამებელ ოქმებში დისბალანსის ისეთ შემთხვევებს, როცა ბიულეტენების რაოდენობა აღემატებოდა ამორჩეულთა სიებში ამორჩეულთა ხელმოწერების რაოდენობას, რაც სერიოზულ დარღვევას წარმოადგენს. ამასთან, რიგ უბნებზე მოცემული დისბალანსი მნიშვნელოვნად აჭარბებდა ერთეულ შემთხვევებს. მოცემული დარღვევა საარჩევნო უბნების 8%-ზე დაფიქსირდა. ასეთი მასშტაბის ტენდენცია ბოლო წლების განმავლობაში არ გამოვლენილა და ამდენად განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ დისბალანსი მაჟორიტარული ბიულეტენებით ახსნა. მარტივად რომ ვთქვათ, ისეთ სპეცუბნებზე, სადაც ისეთი ამომრჩევლები აძლევდნენ ხმას, რომლებიც სამსახურის ან კოვიდის მკურნალობის გამო ჩაწერის ადგილიდან შორს არიან, უფლება მიეცათ მხოლოდ პარტიებისთვის პროპორციული სიით მიეცათ ხმა, მაგრამ მაჟორიტარების ვარდისფერ ბიულეტენში კანდიდატს ვერ შემოხაზავდნენ. ვინც არჩევნები კარგად იცის, აქ არიან წარმომადგენლები, ვისაც არჩევნები კარგად ესმით, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ მაჟორიტარულ ნაწილში ნაკლები ამომრჩეველი იღებს მონაწილეობას, განსაკუთრებით სპეციალური სიების საფუძველზე და ეს შეეხება მათ შორის ასეთ სპეციალურ სიებს, ვინაიდან მათი რეგისტრაციის მისამართი უნდა ემთხვეოდეს მაჟორიტარულ ოლქს. ამიტომ ყოველთვის ასეთ შემთხვევებისთვის მონაწილეთა რაოდენობა შესაძლებელია ოქმებში ფიქსირდებოდეს ერთი და იგივე, იმიტომ რომ ერთი და იგივე რაოდენობის ამომრჩეველი მიდის უბანზე და იღებს არჩევნებში მონაწილეობას, მაგრამ მათ მიერ მიღებული პროპორციული და მაჟორიტარული ბიულეტენები იქნება განსხვავებული, ვინაიდან ნაკლები ადამიანი სპეციალური სიების მიხედვით მონაწილეობს მაჟორიტარულ სიებში.
სწორედ ამის გამო სპეცუბნების მაჟორიტარულ, ანუ ვარდისფერ ბიულეტენზე დისბალანსი ლოგიკურია. ფურცელზე უბანზე მისული ამომრჩევლების საერთო რაოდენობა კი წერია, მაგრამ მისი შემოხაზვის უფლება ყველას არ აქვს, რაც დისბალანსს იწვევს. Magram Tamar Joanias mjeloba mashina gamartlebuli rotsa upro naklebi khmaa vidre ubanze mivida adamiani. Magram arxsni sva shemtkhoebs, magalitad Rustavis sasjel aghsrulebis datsasebulebashi nachvenebia rom spetsialur siashi 10 adamiania sheqvanili da saerto raudenobis grafa tsarielia. Amobchevelta saerto khmebi ki 385-ia. Anu gaugebaria 375 khma saidan movida. Cesko saidzi art chestorobis okmia atvirtuli rats imas nishnaps rom marto amubanze kartulma otsnebam მინიმუმ დაუსაბუთებელი 329 ხმა მიიღო. ეს შემაჯამებელი ოქმი ცესკოს ყოფილ წევრს ირაკლი ხორბალაძეს ვაჩვენეთ. ჩდება კითხვა, როგორ მიიღო 400 მეტ მომრჩეულ მონაწილეობა საარჩევნო უბანში, რომელშიც რეგისტრირებული იყო მხოლოდ 10 ადამიანი. ეს კითხვა არის ღია ამ ოქმის მიხედვით, ამ ოქმს როგორც ჩვენ ერთად გადავამოწმებთ, ასევე არ ახლავს შესწორების ოქმი, რომ გაგვერკვია მაგალითად რამე შეცდომა ხომ არ მოუვიდა საარჩევნო კომისიას. ამ ოქმა არ უნდა მიიღოს საერთო ხმების დაცვაში მონაწილეობა, თუ მას არ ახლავს შესაბამის შესწორების ოქმი. ჩვენ კომისიის თავმჯდომარესაც დავუკავშირდით. 305 ხმებით ხმა აკოცნებას, როცა საერთო სიაში არის ჩვენ. არა, ბოლოს დადგინდა. როგორ შეადგინეთ ოქმი, როდესაც პროპორციულის ოქმზე ამორჩევლები საერთო რაოდენობა საერთოდ არ გიწერიათ? რატო არ წერია საერთო რაოდენობა? ცარიელი რატო არის ეს გრაფა? არაფერი, ამოვალდა გავარკვევ რა. ახელი რომ მოაწერეთ ოქმს თავზე, როგორ ცარიელი რატო დატოვეთ ის გრაფა? ასევე აუხსნელია, რატომ უწერია ნაციონალურ მოძრაობას სესკოს მიერ დაჯამებულ ოქმებში 0, როცა შემაჯამებელი ოქმის მიხედვით 122 ხმა აქვს მიღებული. ამ გრაფაში 0 უბანზე ხმების დათვლით გადაღლილმა კომისიის რომელიმე წევრმა კი არა, თამარ ჟვანიას ხელმძღვანელობის ქვეშ მყოფმა უწყებამ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ შეიყვანა. ასევე აუხსნელი იყო ასეულობით სხვა ოქმში პროპორციული ბიულეტენების ხმების დისბალანსი, ხან ათეულობით მეტი, ხან ათეულობით ნაკლები. ირაკლი ხორბალაძის თქმით, როდესაც ოქმში ხმა უბანზე მისული ადამიანების რაოდენობაზე ნაკლებია, სავარაუდო კარუსელზე მიუთითებს და როდესაც მეტია ბიულეტენების ჩაყრაზე. და საკითხავია, რატომ ეშლებოდათ კომისიის წევრებს უმეტესად ქართული ოცნების სასარგებლოდ და რატომ იტვირთება დღეს საზოგადოების აქტიურობის შემდეგ ამდენი შესწორების ოქმი? რატომ ადგილზე უბანზე არ გამოთქვამდნენ კომისიის წევრები პროტესტ დისბალანსის გამო? მაგალითად, ამ შესწორების ოქმის მიხედვით ქართულ ოცნებას 48 ეწერა და სინამდვილეში 18 უნდა ჰქონოდა. აქ კი მამუკა ხაზარაძეს და ლელოს არაფერი უწერია და კომისიის წევრი აღიარებს, რომ 9 უნდა ეწეროს და ასეთი ბევრია. ხმების დათვლის უპრეცედენტო საზოგადოებრივი კონტროლი გრძელდება.